განათლება სკოლა. ვიქნებოდი ყოვლის შემძლე. სურვილი მაქვს. საკუთარ თავში უწონს კომუნიკაბელობა, კომუნიკაბელურობა და ანუ ურთიერთგაგება შემიძლია კარგად. კუმირი მყავს დედა ჩემი. არ მივსდევ სპორტის სახეობას, არ მივსდევ არანაირს, მივსდევი ცურვას, ცურვას დავდიოდი დღესდღეობით აღარ. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა ყოფილიყავი პოპულარული. Მინდა რომ ფულს ბეჭდავდე. მასხარაობა. ესე. არასოდეს და ვერასოდეს ვერ მოვკლავ კაცს და ვერ დავჭრი და რამ ცივი არის ვერ მოვაყენებ ვერანაირ ზიანს. ვნანობ რომ ბევრჯერ მომეცა საზღვარგარეთ იმ საქმის კეთება რაც მე მიყვარს საშუალება ამის და უარი ვთქვა ყველაფერზე ჩამოვედი მაინც საქართველოში დავბრუნდი. პირველი კოცნა აი ესპანური და ლათინური სერიალები რო გადიოდნენ ტელევიზორიდან ვისწავლე და რაც ვიქნებოდი ალბათ 9 წლის ან 8 წლის ხო ეს. სიყვარული არ ვიცი, იმიტომ რომ არც თან პარებია ჯერ სერიოზულად. ყველაზე ბედნიერი ვიყავი დედა ჩემი როდესაც ვნახე 8 წლის შემდეგ დაახლოებით 4 წლის წინ. ჩემს პროფესიაში ყველაზე მეტად მომწონს ყურადღების ცენტრში ყოფნა. ყველაზე დიდი სისრულე რაც გამიკეთებია ცხოვრებაში საერთოდ ის რაც დავიწყე და რაც ვაკეთებ დღეს. საუკეთესო ჯერჯერობით არაფერი არ მაქვს, მყავს დედა ჩემი საუკეთესო და ჩემი ოჯახი. განვისთი ისე უდედობას. არ მჯერა ჯადოსი. ლეიდი გაგა მინდა რომ გავიცნო. საყვარელი საჭმელი კარტოფილი შემწვარი, რა თქმა უნდა, ყველა საყვარელი საჭმელი ლობიო და აჟაბსანდალი. გეტყვი. ჯერო მივაღწევ ბოლომდე იმას, რაც მაქვს ჩაფიქრებული და რაც მაქვს დასახული მიზნად. დაახლოებით 1-2 კვირის წინ ცუდად გაფრთხა შემეშნა ვიტირა. კი, ხშირად მაქვს ხოლმე რთული პერიოდები ცხოვრებაში. ჩემთვის ოჯახი ნიშნავს ჩემს წინ დგომ სივრცეს, ანუ ჩემ ყოველ გადადგმულ ნაბიჯს, ანუ ჩემს ყველაფერია ოჯახი. ტკივილი ისე უდედობა. ანუ დღესდღეობით არაფერს არ მწუხვენია, მაგრამ ის სირცხვილი მაქვს დღესაც ჩარჩენი, რაც ის სირცხვენოდა წლების წინ. დედა ჩემს რომ გადავაბიჭა, როდესაც ფხოვდა რომ შემეწყვიტა ეს ყველაფერი ვიდეოების გადაღება ამ შემდეგ ასე შემდეგ და მე მაინც იმას ვაკეთებდი, რაც მინდოდა, მაგრამ დღესდღეობით კარგად ა ყველაფერი. ქუსლები, ან საიმდან საშინელი ბაქუსლებიანი როგორც ვია. აი თუ არ მჭირდა ხალად რო გადავკეთდე, ალბათ ყოველთვის ვილი რაც კედებით, ან რამე ბოტასებით, იმიტომ რომ საშინელებაა ქუსლები. ყველაზე სექსუალური კალჩაფის შორინაბე გაშვილი დიდი სიამოვნებით აი ყოველთან მოვწო შორინაბე გაშვილი არის ჩემთვის ქალის ეტალონი რაღაცა ისეთია საუკეთესო სპორტსმენი აი მე მიჩს რა ქვია რაგბისტი რა მერაბ შარიქაძე მგონი ხო აი ეგ არის რაღაცა ტელეფონი სიგარეტი და სანთებელა დილა ყავა სიგარეტი კომენტარების კითხვა ბავშვობიდან მოგონება რომელსაც ყოველთვის ვიხსენებ გლანდების ოპერაციაზე უნდა წავიყვანეთ ჩემებს და გავიქეცი თბილისის ზღვაზე და მაინც მომაკითხებს და მე მაინც წამიყვანეს აი ესე ცუდი მოგონება მახსოვს ბავშვობიდან ყველაზე მეტად რაც მახსოვს ანუ ჩემზე არ ჭორავენ საერთოდ ზოგადად უფრო ლანძღავენ ხოლმე და რაღაცებს მიგონებიან ანუ იმას რომ რაღაცა ტრანსექსუალობა უნდა და ვერ იმას შვება ვერ გადაკეთდა და არა ვერ აღიარებს და არ აქვს იმის ტრაკი რომ აღიაროს. მაგრამ ანუ რომ მინდოდეს უბრალოდ ვიცი რომ გადავკეთებოდი, იმიტომ რომ ამ ეტაპზე იმას ვაკეთებ, რაც მიუღებელია ბიჭისთვის და საერთოდ საქართველოში ბიჭისთვის და საერთოდ ქართული მენტალიტეტობისთვის, მენტალობისთვის. და ამასაც ვიზავდი რომ მინდოდეს. ნიშნია ყველაზე მეტად სიკვდილის დეპრესია თვითონ კვირაში ერთხელ, მაინც რაღაცა კვირის ბოლოს მაქვს ხოლმე. ამ ბოლო დროს ხათაშორის ხანდახან ჩემთავს ვეუბნები კიდევაც იმას რომ მოახერხა მგონი ხალხმა და თავიანთი აგრესიით გამაბოროტა ასე თქვა იმიტომ რომ ცოტა რაღაც აგრესიული გავხდი ეს ბოლო პერიოდია ჩემზე ამბობენ ბევრ ამის ამბობენ მაგრამ ყველაზე ის ეს პირველი სადაც ხან პატარა ანილ ჯოხაძე ან ჰოლივუდის ვარსკვლავი ეს რაღაცა თესავწაში ასე ხო ხდებიან როგორი რაღაცა
ვერვიტან გამაღიზიანებელი ქცევების მქონე არატრადიციული ორიენტაციის მქონე ადამიანებს. Არა, არც ვიცი რეჟისორების სახელები და გვარები, ანუ არ ყველაფერია, ყველაფერს გავაკეთე, მაგრამ გადამეხება. Და იმდენი გადამეხება, რამდენიც მინდა ყველაფერს და ან კაცს არ მოკლავეთ, ეს არის ეგ თქვი წინა. ქადრონაბადებული ყავი იქნებოდი მთელ საქართველოში, არა მთელ გალაქტიკაზე, მთელ დედამიწაზე პირველი პოზი. Რა, ისე მე ვიყავი წინა ცხოვრებაში. Ანუ იმდენად დიდია ჩემში ეს ჩემი მე, რომ იქიდან მომყვა დღემდე ახლა წინა ცხოვრებიდან ახლაც მე ვარ და იქაც მე ვიყავი. გავსწრებიან თუ გაიგებენ, რომ ვარ ქალი და არა კაცი და ვიწყობოდი ამდენი ხნის განმავლობაში. ხო არ გამოჩნდა. ვაფასებ უბრალო ადამიანებს, ოღონდ ყველაზე მეტად ვაფასებ უბრალო ადამიანებს. ჩემი აზრით ისევ საქართველოში დავებადებოდი, იმიტომ რომ სადაც არ უნდა დავებადებულიყავი, ის მაინც ისე იქნებოდა, რაც მახუშინაგან და ყოველთვის მიყვარს, რომ რაღაც იმას ვაკეთებ, რაც ეწინააღმდეგება ვთქვათ ამ მენტალიტეტს, ამ ქვეყნის კანონებს და ისევ საქართველოში მარტო იმიტომ რომ ახაც ის მეკეთებინა, რაც არ შეიძლება. ო, და იმით გავსხოვდები სხვებისგან, რომ მეც ვერ ხვდები რანაირი ვარ, ანუ როგორი ვარ, არ გულისხმობ საერთოდ პირად, რაც ინტერესებს. საერთოდ ზოგადად რა პიროვნება ვარ, ესე რომ ვთქვათ, რა. Я решил честит реагори да да ვიდა ხარ თუ რა კაცი ხარ честит ხო ეგ ვერ ხვდები ანუ რა ეხლა ვერაც აქ დააწერს კომენტარებში რა ხარ და ყლე ხარ რომ ბოდიში და ანუ მაინტერესებს ვერ ხვდები რა ვარ ყველა მისის ვინ ვინაა და რა საკეთებს მაგრამ მე ვერ ხვდები რა ვარ ვინ ვარ დროის მანქანა რომ მქონდეს წავიდოდი დაახლოებით ერთი 100 წლის შემდეგ ცხოვრებაში იმიტომ რომ მე მკვდარი ვიქნები და მაინტერესებს როგორი იქნება შემდეგში და მაინტერესებს მასე წავიდოდი ჩემთვის აი ეს პოპულარობის ზენიტი და საერთოდ ყველაფერი დაიწყო როდესაც ჩავიწვი ელასტიკები პირველად და გავედი ვაკის პარკში და დავდე სურათები. აი მაშინ დაიწყო ყველაფერი ვიდეოების მანამდეც ვიყავდი, მაგრამ იმდენად არ უყურებდა ხალხი ჩემ ვიდეოებს. მე უკვე ვეღარაფერს ვერ ვაღაშობდი, ხა რა უნდა ვქნა თქო და ჰა, მომიფიქრა რაც ესეთი და გავაკეთე და მე წამოვიდა და წამოვიდა. საზოგადოება მინდა დამახსოვროს როგორც კეთილი, მეგობრული, კარგი, თბილი ადამიანი. ოღონდ ანუ არ ვიქებ და არ ვწრებახობ თავს მართლა რაც ვარ იმას ვლაპარაკო. New York City.